კუში ნ ამერიკის შეერთებულ შტატების საილჩოში იმერტებოდა დამოუკიდებლობის დღისადმი მიზღული ღონისძიება, სადაც შეიქმნა კონფლიქტი. პირველის დამფუძნებლის ვატო წერეთლისა და საქართველოს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ანდრი ოხანაშვილის შორის, როგორც ვატო წერეთელი აღნიშნავს, ანდრი ოხანაშვილმა მას საქმეების გარჩევა დაუწყო რამდენედადაც დაარტყა ხელი და მას აყვნენ სხვა დეპუტატების, როგორც ვატო ერეთელი თავის Facebook-ზე აღნიშნავს ამერიკის საელჩოსში სპეციალურად მოაწყეს ამბავი, რომ მიზანს მიაღწიონ და რუსულ გზაზე დაგვაყენონ. აღნიშნავს, ბატო ერეთელი საკუთარ Facebook-ზე და ისຖხოვს ამერიკის საელჩოს, რომ მათ გამოაქვეყნონ კადრები, სადაც ჩანს ეს კონფლიქტი Facebook-ზე ამ ინციდენტს გამოეხმაურა ამერიკის საელჩოს. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთვის ცნობილია ინფორმაცია ჩვენი დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღული ღონისძებისა საელჩოს ტერიტორიაზე დაპირისპირების შესახებ. ჩემს წავლობთ ამ ინფორმაციას აღნიშნავენ საელჩოში. შემთხვევას ეხმაურება საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის კარტიაც და ისინი მოუწოდებენ პარლამენტარებს, რომ აიღონ პოლიტიკური პასუხისგებლობა და ისინი გმობენ ვატოწერიელზე განხორციელებულ ძალადობას. კარტის შეფასებით მედიის წარმომადგენლების მიმართ ძალადობა გამპირობულია ერთი მხრივ ჟურნალისტებზე ძალადობის გამოუძიებელი ფაქტებით და მეორე მხრივ ხელისუფლების წარმომადგენლების აგრესიული რიტორიკით. ნიშნულოვანია რომ ძალადობრივი ქმენაა არ გახდა ეს მედიის მისამართით დანაშაウლის კიდევ უფრო მეტად წამახალისებელია აღნიშნავენ აკარტიაში შემთხვევას ასევე გამოეხმაურა დეპუტატი იდაკე ზარქუა რომელიც იმყოფებოდა ანრი ოხანაშვილთან კონფლიქტის დროს ის აღნიშნავს რომ ადგილი ხონდა პროვოკაციას და ისინი ცდილობდნენ მათ გაშველებას და კონფლიქტი კონკრეტულად ვატოცერეთელსა და ანრი ოხანაშვილის შორის მოხდა ამერიკის საელჩოს განცხადებაზე ვატოცერეთელი მიეჭრა ანრის და შეურაცხყოფელი სიტყვებით მიმართა რომლის აქ დაწერაც კი მეუღერხულება ვუნებრივი ასეთ სანქციას ამ შეураწყვეფის მოტივის და მიზეზის დადგენის ძალობას მოყვა გარკვეული შეელაპარაკება და დაპირისპირება მათ შორის აღნიშნავთ დეპუტატი Facebook-ზე.